მოგესალმებით მეგობრებო, გამოწერე აი ესეთი რაღაც, რომელიც გააშაობს პლასმას და ეხლა განახებთ რაში გამოვიყენებ ამას და იმუშავებს თუ არა ზოგადად. მოკლედ, ვინაიდან ჩემი მოტოციკლეტი ძველია, ეს პლასმასები ცოტა გახუნებულია. აი ეს airbox-ი მაგალითად და მინდა ვცადო თუ როგორ იმუშავებს. დავცადოთ ამაზე. ეს არის როგორც არის და ეხლა წავუსვი. ეს უკვე არის წასმული. აშკარად აქვს სხვაობა, ისეთი გაცეცხლებული ნამდვილად აღარაა. მოკლედ, ეხლა რასაც ვუყურებ, კარგი ფერი აქვს. ჩვეულებრივი პლასმასი კარგი ფერს იღებს. ნამდვილად ჩავდება. მაგრამ საკითხავია რამე ხანი ძლებს. მაგასაც დავტესტავ და მოკლედ გეტყვით მე. დროებით.